Erdem. Serkan'ı xom ar ginaxavs. Ara? Ar ginaxavs. Შენი აზრით, სერკანი მე დავღალე და ამიტომ წავიდა ოფისიდან. კარგი რა ძალიან სასაცილო ხარ. მაგრამ მაცინე. ბატონი სერკანი ოფის დატოვებს. კარგი, გასაგებია. ძალიან სასაცილოა. Pipi. პრობლემები მაქვს. არა მოხდა. მოკლედ. Pipi. აკრასაკეთებ. აქვე ვიყავე გადავწყვეტე შემომევლა. შენი ეს ვიზიტები მაშინებს. რასაკეთებს ეს? შეხედე ერთი. მის სტატუსს შეხედე ღვთისგულისათვის. წავალ და ვუკბენ. რატომ კბენ ადამიანებს პიპი? წინა დღეებში ვიღაცისთვის გიკბენია. გოგო ნორმალურად მოიქეცი, ნუ მითოლთოლებ. არ მეყვარს ლაპარაკი. კბენა უფრო მარტივია. ღმერთო ჩემო. კარგი რა მოხდა? მოკლედ, სელინი და ფერითი ამ საღამოს სერკანთან მოვლენ. და მიხვდებიან, რომ ერთად არ ვცხოვრობთ. რატომ გაინტერესებს ასე ძალიან ეგ სელინი? თუ სერკანს აინტერესებს? არა. მას საერთოდ არ აინტერესებს, პრობლემაც მაგაშია. სელინმა უნდა იეჭვიანო ჩემზე. ედა ასეთი ადამიანი არ ხარ რა დაგემართა? არც მე ვიცი, დაივიწყე. ჩემი პირადი ნივთები შეგიძლიათ სერკანთან დატოვოთ. კარგი, მოაგვარებ. ეს უცნაური ტიპიც გავიყოლა? არ ვიცი, დღეს ოფისში მუშაობს, იქნებ მისის სმენაა, მაგრამ ეს ერდემია, ყველაფერი შეუძლია. მოიცადე, საქმე მაქვს. მოვაგვარებ და ამასაც გავიყოლებ. შენ კიდევ ერთხელ გამომიგზავნე მისამართი. გიგზავნე. სერკან? ის რას აკეთებს? არ ვიცით. ყველგან გეძებდი. რა ხდება, რამე პრობლემაა? არა, გადავწყვეტეთ თავი გამოვიჩინოთ. ვისთან? მათთან ვინც ოფისშია? სადაც ედა, იქაც ჩვენ. ის რაცედას აბედნიერებს, გვაბედნიერებს ჩვენც, მაგრამ ის ვინცედას დაძაბავს, ჩვენც დაგვძაბავს. უბრალოდ გახსენებთ. კარგი, შეგნით ვიქნები. საუკეთესო მეგობარი ხარ, მაგარი. ჯერენ. მალე გამავალ. ალბათ 10 წუთში შენთან ვიქნები. კლიენტია? არა, მეგობარი. ნახე მაშინ. მაპატია რაღაც უნდა ვნახო, ცოტას გავოდინებ. ნამდვილად. ჯერენ სუფთა ჰაერზე გასეირნების იდეაც ძალიან კარგია. იცი, მეც დავიღალე ოფისში. საქმე შეეშვები და სუფთა ჰაერზე წახვალ სასეირნოდ. დიახ. მაპატია ჯერენ რომ გავოდინე. ახლა გამოდივარ. შენც წამოხვალ? სწორად გავიგე? რა გაიგე? ვიღაცასთან ერთად მიდიხარ სუფთა ჰაერზე სასეირნოდ და ამავდროულად მეც მპატიჟებ. თანაც საქმეებს ისე ტოვებ. მშვენიერია. კარგი, რამდენიმე საათში დავბრუნდები. მაპატია ჯერენ. ედასთან რატომ მივდივართ? ნივთები უნდა გადავიტანოთ. რა ნივთები? რომლებიც გადასატანია. სად უნდა გადავიტანოთ? სერკანის სახლში უნდა გადავიტანოთ. ნივთები საკუთარი ნებით გადააქვთ? უпростоრად ბატონი სერკანი ამაზე თანახმაა? და რატომ არ უნდა იყოს სერკანი თანახმა, რომ ედა გადავიდეს მასთან? ეს იმიტომ თქვი, რომ ერთის მხრივ ბატონი სერკანი ძალიან არის მიჯაჭვული თავის მარტოსულობას. მის ცხოვრებაში მხოლოდ ჩაწერით თუ შეხვალ. სელენ შეუძლია ჩაწერის გარეშე შესვლა. მიპასუხე. გალბატონი სელენი და ბატონი სერკანი ძალიან ახლოს არიან. ყოველთვის ძალიან ახლოს. ძმაო, მარჯვნივ ჩავდივართ. მოდი სელენზე ვისაუბროთ. მოვაგვაროთ ყველაფერი.
კიდევ ბევრი საქმე გაქვს? დიახ. რაღაცას გკითხავ. თუ გინდა, მე შემიძლია ნახაზების გაკეთება. შენ? ჯერ ნახე და მერე გამოთქვი უკმაყოფილება. ეს რა წინასწარი განწყობაა. კარგი. გამომართვი. სცადე. ვიცი რომ ადვოკატი ხარ, მაგრამ ქვეყნის ყველაზე მსხვილ კომპანიაში ხარ. ხომ ასეა? ასეა. გამოდის რომ ძალიან კარგი ადვოკატი ხარ. ცოტა ხნის წინ დავიწყე იქ მუშაობა. იმედი მაქვს მათ ყურადღებას მივიპყრობ. ახალი კლიენტების ზებნისას. დარწმუნებული ვარ მიიპყრობ. ისე სხვათა შორის მომიხდა იასე სუფთა ჰაერზე გასეირნება. მეც. ფიქრობ ბევრს მუშაობთ ხომ? დიახ, სერქანის გამო. მისი ნება რომ ყოფილიყო ოფისშიც კი იცხოვრებდა. ის ქერა გოგო რომ არის. სელინი. სელინი. ისინი თქვენთან ერთად მუშაობს? დიახ, ისიც ძალიან შრომის მოყვარია. ის და სერქანი ძალიან ახლოს არიან, შევამჩნიე. შენ რა, ჩემგან რამის გაგებას ცდილობ? ძალიან მეტყობა. ძალიან გეტყობა, მაგრამ შეგიძლია პირდაპირ მკითხო ყველაფერი. პრობლემა არ არის. სელინი მშვენიერია. დიდებულია. მაგრამ სერქანმა რაც არ უნდა გააკეთოს, ყველაფერზეა თანახმა. როგორ გავიგო ყველაფერზეა თანახმა? აი მაგალითად, სერქანი ასოციალურია. კარგი. არ უყვარს ხალხში გამოჩენა. კარგი. გვიანობამდე უნდა მუშაობა. კარგი. საღამობით არ სად არ უყვარს გასვლა. კარგი. მაგრამ ედა ცოტა სხვანაირია. ედა ცეცხლივით არის. რასაც ედა იტყვის, ის იქნება. ვერაფერს ეტყვი. მაგას ისედაც მიხვდით. პირველივე დღეს დაადო ადამიანს ბორგილები. აი ერთხელ თათბირზე ვსხედავთ. მოვიდა ედა. მამიდასთან ყავაზე მივდივართ, სამოდიო ეუბნება. სერქანი კი ჯუმად გაყვა. იცი რა, თვალებს ვერ დაუჯერეთ. პირველად ხედავ რომ სერქანი სამსახურში, სხვა რამეზე ფიქრობს. ეს არ მოუდგენელია. მიხარია ამის მოსმენა. მადლობა შენ ახალი ამბებისთვის. შენც თუ მოგინდება რამის კითხვა, შეგიძლია არ მოუარო, პირდაპირ მკითხო მეგობარო. კარგი, შევთანხმდით. კიდე უნდა რამე? რა მოხდა? რატომ დახიე? ტექნიკა არ მოგეწონა? ტექნიკა ძალიან კარგია. აბა მაშინ? გულმოდგინება აკლია. ამას შენ მეუბნები? ბავშვით თუ აპირებ მოქცევას შეგიძლია გახვიდე, იმიტომ რომ მე ამის დრო არ მაქვს. კარგი, მართალი ხარ. არა არ მოგეწონა, რა პრობლემაა? კარგი ნახატები ისედაც გვაქვს. მათი სურვილია ნახატები, რომლებიც შენობის და ბაღის სულს წარმოაჩენს. გასაგებია. კიდევ ერთხელ დავხატავ. იცოდე თუ არ მომეწონება, კიდევ ერთს დავხევ. კარგი, გასაგებია. კიდევ ერთხელ. კიდევ ერთხელ.
მზად არის ნივთები. მამიდეს ხომ არ დაუნახი ხართ? გამარჯობა. იცით, მე თქვენ გიცნობთ. დიახ, ნიშნობაზე გავიცანით. დიახ, მართალია ნიშნობაზე. მე ერდემი ვარ. ერდემ სასიამოვნოა შენი გაცნობა. აქ რატომ დგახარ შემოდი? არა, მე გოგოებს ველოდები, გადასვლაში უნდა დავეხმარო. რომელ გადასვლაში? ქალბატონია და რა? ეს გამომართვი. Kim taşınıyor? ვინ გადადის? არა, ვინ გადადის? Taşıma var. გადატანა ხდება. Biz bir taksi bulalım. ჩვენ ტაქსს ნახავთ. ნამდვილად, მიდით, ტაქსი ნახეთ. Ben de onlara რა ხდება მელა? ვინ Kim გადადის? taşınıyor? Ne oluyor? რა ხდება? Kimse taşınmıyor. არავინ არ Kimse გადადის. taşınıyor. არავინ არსად არ გადადის. Nereye gidiyor bunlar? სადმე გაქვთ ეს ნივთები? Dernek. ქველმოქმედებაზე. ΕΔ ქველმოქმედებას აპირებს. Şey. ახალი, böyle işte კარგი tozlu ენერგეტიკა რომ enerjiler მოვიდეს. gitsin yerine Yeni güzel enerjiler gelsin diye. ამ პერანგს? ამას ცხოვრებაში არ გასცემს. ეს მისი საყვარელი პერანგია. Şey. O yeni bir çevre. ის ხომ ახალ საზოგადოებაში შედის. იმის გამო რომ ახალ საზოგადოებაში ერევა, უნდა ადაპტირდეს. ამ მიზეზით არიგებს. მაგრამ ეს ყველაფერი თავისი დანაზოგით იყიდა, არაფრით არ მისცემს. რაღაცას კითხავ. შენ ნივთებს რატომ არ აძლევ? ედას ტანსაცმელი რატომ მიგაქვს? ტანსაცმელებს შორის ჩემებიც იყო. Tüylü terliydi. ეს შალის ჩუსტებიც? Ve ღამის პერანგიც? Hayır işte. ეს ხომ შესაძერია. Hayrının dokunacağını ვინ bilemez. იცის ვის გამოადგება? ვიფიქრეთ რომ ნივთების ჰარმონია არ უნდა დავარღვიოთ. ნივთების ჰარმონია? მიდით შესაძერის სახით წაიღეთ. დიდი მადლობა ძვირფასოდაო. წარმატებები, მადლობა. Bence. ფიქრობ? ეს წავა. ოღონდ არ ეჭირვეულო. Gerçekten მართლა ნიჭიერი ხარ. gerçekten მართლა? ხო, pardon. მაპატიე. Düşünmedim. დაუფიქრებლად გავაკეთე ეს. შენ inanması zor. რთული დასაჯერებელია. Gerçekten მართლა ასეა. yani. Sana მიუხედავად aşırı იმისა, რომ gıcık olsam საშინლად da, მაღიზიანებ, bursumu kestiğim მიუხედავად için იმისა, რომ sana ჩემი vermediğim სტიპენდია hala გააუქმე და ხალხმა görünse de, ჩემი ნიჭი ჯერ კიდევ ვერ დაინახა, Sen შენ efsane. შესანიშნავი არქიტექტორი ხარ. Yani ანუ, bunu senden ძალიან duymak ამაყივარ ეს სიტყვები შენგან რომ მოვისმინე. Proje dosyası. შეგიძლია ეს პროექტი დოსიეში შედავ. Tebrik ederim. გილოცავ. Bu arada ისე სხვათა შორის, ჩემი bana bir şey ვალი borçlu არ değil misin? გაქვს? Mesela მაგალითად, Bir özür. ბოდიშის მოხდა. Onlar 10 წუთი უკვე გავიდა. unuttun მე sen. გონა დაგავიწყდა. Özür dilerim. ბოდიშს ვიხდი. Güzel. შვენიერია. Gidebiliriz. შეგვიძლია წავიდეთ. Eve gitmeden მანამ 5 სანამ dakika სახლში bir yere წავალთ, uğrayabilir შეგვიძლია 5 წუთით შევერბინოთ ერთ ადგილას. სახლში მაქვს სამუშაო. 5 5 წუთი. Hadi. წამოდი. გააჩერე. აქ დიახ. წარმატებები. წამოდი. კეთილი იყოს. მადლობა. ბადრიჯანი არავის უყიდია, ამიწონე. კარგი. მოგვიანებით გამოვიდე. რამდენი? დაახლოებით 1 კილო.
კარგი, აგიწონი. რაღაცას გეტყვი. ეს არის ის ადგილი, სადაც 5 წუთით გინდა და შემორბენა. დიახ, ხილს და ბოსტნეულს ვიყიდი. შეგეძლო სეიფისთვის გეთქვა მოვიდოდო და ყველაფერს იყიდიდა. მაგრამ მე არ შემიძლია გადაწყვეტილებას ასე ვერ მივიღებ. უნდა ვნახო ვუსუნო, რომელია ყველაზე გემრიელი ახალი. მე ხომ მენი უნდა შევადგინო ამის მიხედვით. 5 წუთი გავივლი და წავიდეთ. დილამშვიდობისა წარმატებები. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა ალბათონო და კეთილი იყოს რა გლენდოთ. ოძახური, წიწაკა. კარგი? ქლიევსაც ავიღებ. კარგი. რაღაცას გეტყვი. მანამ სანამ ამ მენიუს მოიგონებ, შემიძლია მანქანაში დაგელოდო არა? ისედაც ბევრი საქმე მაქვს. პოსტით რაღაც უნდა გავაგზავნო. მანქანაში დამელოდები? იმ დროს როცა შენი ყოფილი შეყვარებულისთვის უნდა ვიყიდო რაღაცები, შენ მანქანაში დამელოდები? დიახ. შემომხედე ერთი. კარი ჩამიდე? დიახ. ძალიან ლამაზად გამოიყურებიან. კეთილი იყოს, გამარჯობა. მადლობა. 1 კილო 3 წონით? დიახ. შენ ეს მოაგვარე. მე კი ბადრიჯანს ვიყიდი. საქმეები როგორ მედის? მადლობა ღმერთს კარგად, თქვენსგან? ნორმალურად. ძალიან გემრიელია, არ მოგატყუებთ. მართლა, დიახ. თხოვთ. რამდენი მართებს? 5 ლირა. 5. მოდი აი ასე მოგცემთ, ხურდა დაიდოვეთ. ძალიან გემრიელი სურნელი აქვს. უსუნე, უსუნე. დიდებულია. 1 კილო ამწონეთ. ახლა. ხილიც ვიყიდოთ. რატომაც არა. აი, ნებეთ. მადლობა. გამარჯობა, წარმატებები. ძალიან გემრიელია. დიახ, ამას ავიღებთ. აუბალიც გავსინჯოთ. რაღაცას გეტყვი, რასაც შენაკეთებ სრულიად არაჰიგიენურია. მოდი ესეც ვიყიდოთ. ყველაფერს ძალიან კარგად ვამუშავებ. შენ არ იღალვა. ო, მჯერა. ჯერ გავსინჯავ. ძალიან გემრიელია. მოდი ავიღოთ. გინდა გასინჯო? რატომ? სხვის ჩაკბეჭილს ვერ შევჭამ. მაპატიე. რამდენი გმართებს? 30 ლირა. ეს აიღეთ და ხურდა დაიდოვეთ. შენ რა გაგიჟდი? რატომ? წარმატებები. 30 ლირის პროდუქტი შეიძინე და 170 ლირა ხურდა დაუტოვე. შენი აზრით სათხარ? რა იყო? ადამიანი თავის საქმეს კარგად ასრულებს, უმეწონა. აღამდე ბაზრობაზე არ ყოფილ ხარ? შენი აზრით? უკაცრავად, რატომ გეკითხები? აქ ყველა კარგად ასრულებს თავის საქმეს, მაგრამ ხალხი იმიტომ მოდის, რომ ყველაფერი იაფი და ხარისხიანია. პრობლემა ამაშია, ანუ ყველაზე იაფი უნდა იყიდო? დიახ, ყველაზე იაფი და ხარისხიანი. მიზანი ხურდის დატოვება არ არის. გასაგებია. კარგი, ეს შენი პირველი ვიზიტია. მაგრამ ძალიან გიხდება. სერგან ბოლათი თავისი პერსონით ბაზრობის პარკით ხელში. წარმატებები. გეფიცები ვერ ვეჯერებ. ჩემი ცხოვრების 2 საათი წყალში ჩამაყრევინებ მხოლოდ იმიტომ, რომ ბაზრობაზე გინდოდა გავლა. იქ სადაც შემდეგში წახვა თვითმფრინავით გაფრინდი. რა იყო? და საერთოდ 30 წლის ადამიანი როგორ შეიძლება არ იყოს ბაზრობაზე ნამყოფი? შენ რა ქოთანში გაიზარდე? შენ ნამდვილი უბედურება ხარ. გეფიცები რაც არ უნდა გავაკეთო, ყველაფერს საბოტას უკეთებ. და იცი ყველაზე უარესი რა არის? საერთოდ არ შეგიძლია გაჩვენება, საერთოდ. შენთვის კარგი ამბავი მაქვს. შენთვის ისეთ კერძებს მოვამზადებ. შეყვარებული თვალები შემოხედა. ისე ვაეჭვიანებს სელინს, რომ ხვალვა დაშორდება ფერიც. მე კი? კარგი. ასე არასოდეს ქნა, ვერ ვიტან, როცა დაწყებულ წინადადებას არ ასრულებენ. მერე შენ რა? რა?
ერთხელაც უშენოდ გავიღვიძებ. ამის თქმა მინდოდა. წარმოიდგინე, ხვალ ვიღვიძებ და ჩემს ცხოვრებაში აღარ ხარ. სოფლიოში ამაზე დიდი ბედნიერება არ იქნება. გიფიცები, როდის დადგება ეგ დრო. დარწმუნებული იყავი, რომ მეც მოუთმენლად ველოდები ამ დღეს. მეც. იქ ვიქნები. სულ ერთია. სერიოზ. სერკან ბოლოთი მსოფლიოში ყველაზე აუტანელი ადამიანი თუ არის, ერთხელ დაიღეფე. მეც ასე მგონია. ეს რა არის? ნიშნების ხელშეკრულებაა. სად იპოვე? მაგრამ კარგი იდეაა, იცი? ჯობდა შეგეჭამა, მე კი მოვიშორებდი. სად დავდო ახლა? კარგი შეპყრობილი სერკან ბოლოთი ამაზეც გადამეკიდება, ამიტომ აქ დავდებ. თვითონ გადაწყვიტოს სად დადებს. რა ხდება? სეიფი. ქალბატონო აიდან. დადე ეგ და აქ მოდი. ახლა მოვალ. რა ხდება? რატომ დევს ეს ყუთები ერთმანეთზე შენობასავით? მეც მაინტერესებს, მაგრამ ვერ გითხრა, იმიტომ რომ უადგილოდ მომეჩვენა. რას ქვია უადგილოა? შენ ჩემი ხელფეხი ხარ, ამიტომ მკითხავ. კარგი, ცოტა მოусმინე. როგორც მივხვდი, ქალბატონის ელენი საქმროსთან ერთად მოვა ვახშამზე. ედა და მისი მეგობრები ბატონის სერკანის სახლის მოსაწყობად მოვიდნენ. გაწყობა ჩემი საყვარელი საქმეა, ყავას დავლევ და მეც მოვალ. გოგოებო, დადა. ახლავე მოვალ. გოგოებო, რა არის ეს? ბარემ ყველაფერი მოგეტანათ. ასე გამოვიდა. ფიფი თქვა რომ მოდი მუქ ფერებში გავაწყოთო. მე ვუთხარი რომელი მუქი ფერები, ღია ნათელი ფერები იყოს მეთქი. ვერ გადავწყვეტეთ და ყველაფერი წამოვიღეთ. ეს რა არის? შენ ხომ თქვი რომ ქალის ხელი უნდა დავატყოთ სერკანის სახლს. ქალის ხელი ეს არის მელო. როგორ დაუშვი ეს? გოგონია დამიჯერა? ფიქრობ ძალიან საყვარელია. ნახე რა საყვარელია. აი რას გეტყვით? ხო, რატომ ფუჭდება ნებისმიერი საქმე, რომელსაც ხელს ვკიდებ? იმპულსური ხარ. მე? ძალიან სწრაფად გამოდიხარ წყობიდან. მე? საერთოდ არ მიცნავთ. რას ამბობს? ნახე ესენიც მოვიტანე. ნახე შავებია. ეს სირიუსით სერკანივით კეთილშობილია. ისე უჭირავს თავი, თითქოს დოცენტია. პროფესორს არ გავს? თანაჩავია. ძალიან საყვარელია. ნახე წიგნებიც მოგიტანე. ქალბატონო ედა. ქალბატონი აიდანი მოდის. გოგოებო, თვალი ადევნეთ ქალბატონ აიდანს როცა მოვა. რატომ? თქვენ დააკვირდით და მიხვდებით. რატომ ჩამწკრივდით? მოიცადე. ნახეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ესენი ჩემი მეგობრები არიან. მელო, პიპი. ეს კი ქალბატონი აიდანია, სერკანის დედა. პიპი. მელო. შენი მეგობრები ჩემ გვანან. ძალიან კარგი. პიპი. მგონი რაღაც კარგი თქვა. ისე თქვა, თითქოს შეურაცხყოფა მოგვაყენა. ახლა მიხვდით? ამას განათავსეთ სახლში სევდა. დიახ, მაგრამ ყველაფერს არა, ზოგიერთს. სევდას რატომ გეძახის? სიყვარულით. შეხედეთ. მონალიზას გავს. ვერ გაიგებთ იღიმის თუ დაგცინით. დაგცინის. როგორ შეიძლება? ახლა მას დადებს და თავზე მოიკიდებს ხელებს. და იტყვის. ჯობდა თავი დამეკარგა, ვიდრე ეს ყუთები მენახა. საუკეთესო ხარ გოგონი. სევდა, შეგიძლია მომიახლოვდა ძვირფასო? ედა მოდის.
გისმენთ ქალბატონო აიდან. სტუმრად სელინი მოდის საქმროსთან ერთად. დიახ. გინდა ამბობულებიანი სარკეები დარწმუნა, რომ აქ ცხოვრობ? Aynalarla mı ikna edeceksin? Başka çare სხვა გზა არ მაქვს. öyle çok მოულოდნელად მოხდა, ამ საღამოს modიან. Bir patavatsız ხომ ხედავ რა უკეთებ ადამიანებს შენი უტაქტობით სევდა. სეიფი, უთებს ხსნით. შეგიძლიათ დამეხმაროთ. ცხადია. ქალბატონო აიდან დიდი მადლობა. თქვენ რომ არ ყოფილიყავით, ალბათ ასე კარგად ვერ გაუმყოლდებოდით. Rica ederim. არაფრის სევდა. Eda. ედა ჩვენ წავალთ უკვე. Biz gidelim artık. თქვენ კი წარმატებები. დროებით. კარგია რომ არსებობთ. ედა. არაფერი. მე გოგოებს გავაცილებ. ეს კალია, რომელიც პატივს სცემს სიმკაცის გამოუნებას, რომელთანაც გადმოვიდა, მაგრამ ერთი ხელის მოსმით შეცვალა ყველაფერი. cidden iyi oldu. მართლა კარგად გამოვიდა. Selin yatak სელინი odasına საძინებელში შეიხედავს. Neden bak? საძინებელში რატომ უნდა შეიხედოს? თუ ეჭვიანობს, მაშინ შეიხედავს. შესაძლებლობას იპოვის. შენი რამდენიმე ნივთი დადეიქ. Ayrıca ანახე რომ hakim სახლს olduğunu ფლობ. göster. Mutfakta სამზარეულოს კარადები შეისწავლე. Elinden გააკეთე ყველაფერი, რაც შენს ხელშია. მიდი. görüşürüz bebeğim. დროებით პატარავ. დროებით დედა. სერკან. Serkan kalk. სერკან ადექი. ადექი. შენ საძინებელში უნდა დავდოთ რამე. სელინი იქ არ შევა. შევა. დედა შენმა თქვა. რადგან თქვა რომ შეიხედავს, ესე იგი შეიხედავს. წამოდი, არ მინდა შენს ოთახში ქექვა. ედა არ არის საჭირო. ხომ თქვი რომ სელინი პირველად ეჭვიანობს ვიღაცაზე. Bir kadının neler ვერც კი წარმოიდგენ, senin ქალს aklın რისი aldı. გაკეთება O yüzden შეუძლია. benimle gel. ამიტომ გამომყევი. Hadi. წამოდი. Hadi. წამოდი. Evet. აბა, რას ვაკეთებთ? Ne yapıyoruz? რას ვაკეთებთ? კარგი. Alamadım. ავიღე. Ben bu ამ eşyaları ნივთებს გადავანაწილებ. Sonra seni მე rahatsız რეკეთავს დაგანებებ. Peki. ღამის პერანგი. ეს კი აქ. რომ მხარეს გძინავს. იქით მხარეს. Uykumaz. ღამის ნიღაბი. Tabii. ო, აბა რა ღამის ნიღავი. ღამის ნიღბის გარეშე სელინი ვერასდროს დაიჯერებდა, რომ აგძინავს. Giysilerin ტანსაცმლისთვის herhangi bir... შეგიძლია ნებისმიერი თარო აირჩიო. ნებისმიერი? Evet. დიახ. ასე არ შეიძლება. ერთი თარო არ მეყოფა. დანიშნულები ვართ, ერთად ცხოვრობთ. ერთად ცხოვრობთ, ამიტომ. O yüzden ამ კარადის ერთი თარო შენია. დანარჩენები კი ჩემი უნდა იყოს. tüm rafları benim olmalı. ეგ არის Yani ნორმალური. Peki. კარგი. O zaman მაშინ sen bunu ეს olması იქ დადე, gereken yere სადაც უნდა yerleştir. იდოს. Ben devam მე კი გავაგრძელებ. Diş. კბილის ჯაგრისი. edeyim. ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალია. En önemli. ყველაზე მნიშვნელოვანი, მართლა. სხვათა შორის პომა და ჩემთან დარჩება იმის გამო, რაც დღეს შეედინე. ძალიან მაინტერესებს რისი დაწერა გინდოდა მანქანაზე. იწერე. ცხადია იპოვით ადამიანს, რომელიც ამ ფას დათანხმდება, მაგრამ ჩვენს ხარისხს ვერ მიიღებთ. გაიღიმე. სრულიად ვარ დარწმუნებული, არ გჭირდება ისინი. რაღაცას Bir გეტყვი. şey söyleyeceğim. ნეტო მე მქონდეს იმდენი პროექტი, რომ მეჩენსავით თქვა მათზე უარი. გადაჭრით კი არ მომბობ უარს, უბრალოდ თვალთ მაგცობ. ჩვენს გარდა სხვასთან თუ წავლენ, მაინც წააგებენ. Ya Fifi. პიპი, Sen ne რით იყავი დაკავებული?
ხომ გითხარი და რა კავენ მეთქი? გისმენ? მაპატიეთ თქვენი ხმა არ ისმის. დიახ. გაუგებარია რა საკეთებს ეს გოგო. შეგვიძლია შევხვდეთ. მინდა გამოვასწორო ის რაც მაღაზიაში მოხდა. შევხვდეთ? რას გამოასწორებს? შენი სტორი ვნახე. იქვე კაფეში ვარ. იქნებ პირისპირ ვილაპარაკოთ. ვაშა. რა ხდება? რა დაგემართა? მინდა გავიგო რა ხდება? არის რაღაც. არის. ოღონდ შეიძლება ახლა რომ არ გითხრა? უბრალოდ როცა უყვები, ბაქეობას ვიწყებ. მერე მოლოდინები მიჩნდება. მერე კი იმედი მიცრობდება. როგორ ჩენ გინდა? ოღონდ არ დაგავწყდეს რომ ყოველი დარტყმა უფრო ძლიერს გხდის. დაკახელი. შენ ძალიან ძლიერი ხარ. ვერ გავიგე კარგად დამახასიათე თუ ცუდად, მაგრამ მე მაინც მეყვარხარ. აბა, მორჩით. თითქმის. არის რაღაც ბოლო შტრიხი. ეს შენია. Kupa. ჭიქა. ეს ჩემი საყვარელი ჭიქაა. ფერსი ცვლის სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე. შენი აზრით ჭიქა მჭირდება რომ საკუთარი სულიერი მდგომარეობა გავიგო? იყავი ცოტა არალოგიკური. შეგიძლია ყველაფერში ლოგიკა არ ეძებო? მისმინე. მოწყენილი თუ ხარ შავია, ბედნიერი თუ ხარ თეთრია, აღელვებული თუ ხარ ლურჯია, შეყვარებული თუ ხარ წითელია. იმხიარულებს სადე? კარგი, ცდი. სერგან ბოლატი მზად არის სიახლეებისთვის. ახლა ავტირდები. გამარჯობა. გამარჯობა. სეიფი. ბატონო სერგან გეთილი იყოს. აბა რა გინდათ საღამოს რომ მიირთვათ? რა უნდა მოგიმზადოთ? ბატონო სეიფ, თქვენ არ შეწუხდეთ, დღეს მე მოვამზადებ კერძებს. იცით ქალბატონეთა ძალიან კარგი იუმორის გრძნობა აქვს. მშვენიერია. დიახ, კარგი იუმორის გრძნობა მაქვს მართალია, მაგრამ არ ხუმრობ. დღეს მე მოვამზადებ. მაგრამ მე ბატონ სერგანს მომზადებ საჭმელს, ის ყველაფერს არ ჭამს. მოდით ასე მოვიქცეთ, თქვენ მოამზადეთ კერძები, მაგრამ მანამდე მე მენიუს ვნახავ. იცით რა ქენით? დღეს დაისვენეთ. მაგალითად, წადით და გააკეთეთ ის, რაც ყველაზე ძალიან გიყვართ. ტყუილად რა უნდა ვაკეთო? ჩემი საყვარელი საქმე, ჩემი სამსახურია. რომელიმეს მაინც ნუგიყვართ თქვენი სამსახური ასე. გარეთ დიდი ცხოვრებაა. სეიფი, ედა მართალია. მოდი დღეს დაისვენე. კარგი? სხვათა შორის სამსახურზე. ძალიან მნიშვნელოვანი სატელეფონო ზარი მაქვს. ქალბატონო ედა. თქვენი თუ აღფრთოვანებული რო ვარ იცით? რას ნიშნავს ეს? იცით რომ ეს ყველაფერი თამაშია, მაგრამ მაინც ყველაფერს აკეთებთ რომ ეს ყველაფერი კარგად გამოვიდეს. დიახ. სერგანზე ამის გამო უბრაზობ, მაგრამ მგონი მეც ამბიციური პერფექციონისტი ვარ. დიახ, ბატონი სერგან ერთული ადამიანია. ვიცი რომ ხანდახან ძალიან მკაცრი იერი აქვს, მაგრამ დამეჯერეთ. ამის მიზეზი აქვს. როცა თქვენთან ერთად არის იმ ხარეს ხედავ, რომელსაც დიდი ხნის მანძილზე მალავდა. იმედი მაქვს ერთხელაც, როცა ეს თამაში დამთავრდება, ბედნიერად დაიშლებით. იმედი მაქვს ეს თამაში მალე დამთავრდება. მაშინ მე წლეურ შებულებაში გავდივარ. ნახვამდის. ნახვამდის. მომავალ წელს შევხვდებით.